კვირა და ჩვენ გამოვავლენთ კიდევ ერთ ელდანაცემ ადამიანს. ნახოთ ვინ იქნება ის. აი ესე გავხსნე ჩემს დოლურას. აურევ ლამაზად და ამოვიღებ ერთ აბონენტს. აი ესე. აბონენტის ნომერი გახლავთ 566-0303 და რა თქმა უნდა ბოლო ორ ციფს ვასახელებს შეგნებულად 9-4. აი ასე. დაურეკოთ. 566-0303-9-4. დავაოდოთ. იესალმები ჩვენ კომისიის წევრებს. ისმენთ? საღამომშვიდობის, მოგესალმებით. ვის ვესაუბრები? ზუკა ვარ. საღამომშვიდობის, ზუკა. თქვენ წააგეთ ტელევიზორი. ვა, დიდი დაბრუნება, დიდი დაბრუნება. ხელი ოჯახი გახარებულები ვართ მეორე ტელევიზორი. მესმის თქვენი ზუკა ძალიან კარგად მესმის, რადგან თქვენ შეიძლებოდა წაგეგოთ ავტომობილი, სახლი და ყველაფერი, მაგრამ თქვენ წააგეთ მხოლოდ ტელევიზორი. დაგემშვიდობებით ზუკა და მე დავემშვიდობებით ჩვენს მაყურებელს ზუსტად ერთი კვირით და ჩვენ მომავალ კვირას გამოვავლენთ კიდევ ერთ ელდანაცემ ადამიანს.